მერე მეორე კიდე რატომ თარცავთ? აი ეს ნახატი რომ გამაყიდინა. აი იქ. ხო ხედავ საგოზელე რო. აი გურულ გოზელს შევჯამ. ო. მოდი აქ, კოდე ნახე, აი იქ ხედავ სტაბილიზატორი რო გვაქვს ძველი. აი ის უფრო მალე გაიყიდება ვიდრე შეიძლება. კარგია, კარგია. აი რა. ისა, დათო. მე მერე ცოტა ხანი გადავიყვენ ჩემ მეორე სამსახურში და ამ ნახატებს შენ დაგიტოვებ, კარგი? რა მეორე სამსახურში? აი ხიდზე ანკებს ტოვებ ხოლმე და რა იყო, რა გიკვირს ახლა მე მესამე სამსახურისა მაქვს. რა მესამე ხო სტაიანკაზე დგარ ხარ? არა ბიჭო, არა, მაგაზე დამასწრე. ნახე. ხედავ? საღამოობით ჩავიყვენ ხოლმე ელიავაზე, დავდგები, მერე იქ ხან მალიარკაო, ხან სანტექნიკაო, ხან პარკეტიო და მოკლედ რაც გამოივლის მივკლავდი და ვმუშაობ, აბა რა ვქნა. ნახე ვიღაც მოდის, მე მგონი ეგ ჩვენი კლიენტია ნაკლად შეხე. ამას ვიზმობ, ეს არის ჩემი ნეტვი მეზობელი. მომისმინე? არ მისწრებ არ გიცნობ, გადი იქ დადექ იქ. ერთი ვა! დათო? როგორ ხარ? რა ვიცი, რა თავს რა ვიცი, აი საჩუქრების საყიდლად გამოვედი, რა ვიცი, ქვითლის დაბადების დღეო, სიდედრის დაბადების დღეო, იქ პატივსაცემი მყავს კიდე ერთი კარგი კაცი და რა ვიცი, იქნებ რაღაცა ავარჩიო და შენ როგორ ხარ? რა მე ეს ნახატები შენიც არის? არა, მე დღეში ერთი ორჯერ გამოვდივარ ხოლმე და ეს უცნობი მხატვრების, მაგრამ საკმაოდ ნიჭიერი მხატვრების ნახატებს ვყიდულობ, კი. ეს ვაგროვებ, კოლექციას ვაგროვებ, ეს ძალიან სერიოზულ სხვათა შორის და თუ კიდე დაგიხმარები მე რა. აუ, შენ შემოგევლე, იქნებ რამე ამარჩევინე რა. კი ბატონო, რომელი ხარ გენდობი, ხელოვანი კაცი ხარ და. კი ბატონო, დიდი მადლობა ეს. აბა. აი აი ეს ნახატი. ანა. აბა შეაფასე ერთი. ო. ხო, ა? კარგი. კი, საინტერესოა. ძალიან. ო! რა. ხო. ნახე, ნახე. ძალიან თუ დააკვირდები, ნახე ქალის და კაცის სახეებია, ხედავ? აი, მე ჯერ კი ვერ შევამჩნიე მე. უკაცრავად, რა ღირს ეს ნახატი? ეგ ღირს 100 ლარი. 100 ლარი. ძალიან კარგი, ამას ვიყიდი. აი ეს გადეთვი შეიძლება იქ? რა არის იცი, ეგ ბოდიშს კი გიხდი, მაგრამ ეს ნახატი მე მომწონდა ძალიან და მე ვიხდი 150 ლარს. უბრალოდ შეპირებული უკვე მოვილაპარაკე. არა უშავს კაცო, რამე სხვას ავარჩევ. არა, არა. გავიხუმრე მე, გავიხუმრე. გავიხუმრე ეს რა არის ე? აბა რა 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 კი, რატო? ბატონო. მოდი ერთ ხო. რა. აი ეს ნახატი მე შენი ახლობელის ხო არ არის? არა, რა არის? მაგარი უნიჭოს დახატულია ძმა. ხო. და შენ რომელს ყიდულობ? ეს არ შენ ხო ეს მზის ამოსვლა ხო? ხო ეს არ დიახ, დიახ. დაძეთ მან მაგასაც მე გადავლეხ კი. აი მე. რა წუხდები ხარ რა? აი ერთი რა შეწუხება არის რატო შენ შემოდი? კი ბატონო. კიდე ერთი ნახატი მინდა რა. კიდე ერთი ძალიან პატივსაცემის ყუმრისა კაცისთვის მინდა. ეხლავე იქნებ რამე ამირჩიო შენ შემოდი. ხო იცი როგორ გენდობი შენ მაგ ამბავს. როგორ? აი? აი ეს რა? აი უყურე, აი ეს ერთება შეერთე და აქ წყარო ჩამოდის, აი ხედავ აქ წყარო ჩამოდის. ვა, რა მაგარი რა. აი იქიდან არის ასაწევი, აქ ავუწევ და ჭტები ჭიხმას. აბა და ესე ჩემ სიძეს აქვს ეს სახლში. იცი როგორ აწყნარებს? აი გიждდება, აი ცუდ ხასიათზე რო არის ხოლმე უცბად გამოჩართავს ამას ავუწევს ჭიტევს და შენ შემ ეშვება ეს. გაიხარე ჩემო და ესე დადე ძმაო. აი ამას ერთად ერთი წუთი ეს ჩემგან სახსოვრად შენ და ეგ ჩამიდე ყველაფერი. მანქანით ვარ თუ გინდა გაგიყვან. არა, მე კიდე აქ მაქვს საქმე ბევრი ასე ავიარო, ჩავიარო უნდა რა ავარჩიო. ეს ერთი, ეს ორი და ესეც სამი ჩემო კარგო. აბა. ყველაფერს კარგს ვიფურვებ, ჩვენც ასევე კარგად ღირსულა ეს ჩემია. ხო, ეს გათოცია. აბა კარგად იყავ. კარგად აბა შენი დათო. კარგად ნახავთ. ჰა? კარგად ჰა? ე? რა? ხო, ნახე სტაბილიზატორის გაყიდულობა. ამასობაში. ხო. რა რა საბურდი რა გვეზელიო?.